მოაჭარელი ქალი ყოველთვის ძლიერი, დაუღალავი და მიზანდასახული იყო. რა თქმა უნდა, კაცები ცოცხლ და ეხმარებიან, მაგრამ დიდი დადო ერთ ვარ ქალს. მე ვარ მედეა ბერიძე, ჩემი საქმიანობა არის ხატვა და ქარგვა. ქარგვის ტრადიცია უძველესი დროიდან მოდის, ზუსტად არავის არ ახსოვს, მაგის თარიღი არ არსებობს. მე რაც მახსოვს, ჩემი ბებიას მოქარგულებიც იყო, დედის მოქარგულებიც იყო, ჩემი მოქარგულებიც იყო და კიდევ ვაგრძელებ. ქარგვა დედამ მასწავლა. რო გათხოვდებოდა გოგო, დედოფლის ოთახში აუცილებელი იყო ბრჭყვიალა სხივები. ეს უნდა ყოფილიყო და ვეფხის ტყაოსანი მოქარგული. კოპეშიას მთავარი მიზანია აღმოაჩინოს და გააძლიეროს ის არტიზანები, რომლებიც საქართველოს სხვადასხვა რეგიონში მოღვაწეობენ და ცდილობენ, რომ შეინარჩუნონ ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი ჩვენთვის არის ეს პროექტი, რომელსაც ხივიანი ვუწოდათ. პროექტის ფარგლებში ქალებთან ერთად შემოქმედებითი მუშაობის დროს შევქმენით რამდენიმე ეპიზოდი, რომელიც იმეორებს ძველ ნაქარგობებში ასახულ ეპიზოდებს, ასევე სპეციალურად ამ პროექტისთვის შეიქმნა ახალი სიუჟეტები, რომლებიც აღებულია მათი ყოველდღიური ცხოვრებიდან. ჩვენთვის ქარგვა შინაგანი გამოხატულება არის. უცბად მოგაფიქრდება, მოხატავ და მოკარგო. აი ეს დაგეგმილი წინასწარ არ არის. მაგალითად, აი ეს ცხენზე ქალი. ცხენზე ვერ შეჭდება თუ რა ქალი. ასეთ ფერის ცხენმა შემაწუხა ბოსტანში შედიოდა. ხო, და ამიტომ მოვხატე ეს. ეს ირემი გასდა იყურება. გაქცევას აპირებს, მაგრამ ვერ გამასწრო. ჩალაში ზვინს დავდგამთ, ქალი ზემოთ. მთელი ცხოვრება ზვინზე ვიყავი, რა მოხდა, რომ ქალი იყოს. პროკრედიტისთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი მიმართულებაა ქალების გაძლიერება, განსაკუთრებით მათი ეკონომიკური მხარდაჭერა და ხშირად ვახორციელებთ პროექტებს ამ მიმართულებით. ასევე ყოველ წელს ჩვენს პარტნიორებს ჩუქნით რამე განსაკუთრებულს და წელსაც გვინდოდა, რომ კიდე ერთი განსაკუთრებული საჩუქარი გაგვეკეთებინა. ამ ფიქრში ვიყავით, როცა გამოჩნდა კოპეშია. გავიგეთ, რომ აკეთებენ ძალიან მნიშვნელოვან პროექტს საჭარაში, რომ ხელი შეუწყონ ტრადიციულ ხელსაქმეს და ჩვენთვის აღმოჩნდა რაღაც იდეალური თანაკვეთა. პროკრედიტ ბანკის გამოხმაურება ჩვენს პროექტზე სასიხარულო იყო ჩვენთვის. ეს სიგნალი იყო, რომ სწორი მიმართულებით მივდივართ. პროექტის მთავარი მიზანი იყო, როგორც ტრადიციული ხელსაქმის ხელშეწყობა, ასევე იმ ქალების გაძლიერება, რომლებიც ამ საქმეს ემსახურებიან. იმედი მაქვს, რომ ამ ფორმით დამატებითი მოტივაცია მივეცით იმ ქალებს, რომლებიც წლებია დიდი სიყვარულით აკეთებენ ამ საქმეს და მომავალშიც გააგრძელებენ. ადვილი არ არის ეს. ადვილი არ არის, მაგრამ გვიყვარს და იმიტომ ვაკეთებთ. ჩვენ ტრადიციის დაკარგვა არ გვინდა ჩვენ. ახლა მაინც დაფასდა ჩვენი ხელობას. დავაცოცხლეთ. წერდება.